Зогади განათლების შესახებ კანონში ცვლილებები იგეგმება აჭარის უმაღლესი საბჭოს მიერ მომზადებულ ცვლილებათა პაკეტს საქართველოს პარლამენტმა ორი მოსმენით მხარი უკვე დაუჭირა. Კონკრეტულად რას გულისხმობს ახალი ინიციატივა? მაცნეს შეკითხვებს აჭარის უმაღლესი საბჭოს განათლების, კულტურის, სპორტისა და ტურიზმის კომისიის თავმჯდომარე ვლადიმერ მგალობლიშვილი უპასუხებს. Მოგესალმებით ბატონო ვლადიმერ. Მოქმედი კანონმდებლობის თანახმად ქვეყნის მასშტაბი დირექტორის მოვალეობის შემსრულებელს საქართველოს განათლების მინისტრი ნიშნავს. Им შემთხვევაში თუ თქვენს მიერ ინიცირებულ პაკეტს მესამე მოსმენით პარლამენტი დაამტკიცებს, რიგი უფლებამოსილებები ჩვენს აჭარის განათლების სამინისტროს მიენიჭება. Მოკლედ, კონკრეტულად რომ აგვიხსნათ, რამ მოიტანა ამ ცვლილებების აუცილებლობა დღის წესრიგში რატომ დადგა? Მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ ამ თემით დაინტერესდით. Ცოტა განვაზოგადებ თემას, მე ვიტყვი რომ მოგახსენებთ რომ 2011 წლის შემდეგ საკანონმდებლო დონეზე აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უფლებამოსილებების დელეგირება არ მომხდარა. Ანუ ავტონომიური რესპუბლიკის უფლებები არ გაზრდილა. Შემიძლია გითხრათ, ეს არის პირველი პრეცედენტული შემთხვევა ბოლო 7 წლის განმავლობაში, როდესაც ავტონომიის უფლებები არა მარტო ჩვენი, არამედ აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის უფლებები იზრდება. Და რატომ დადგა ეს ყველაფერი? Კი ბატონო, გეტყვით. Აჭარა არის ავტონომიური რესპუბლიკა, მას ყავს თავისი განათლების სამინისტრო, თავისი მინისტრით და ბუნებრივი ეს არის იმ უფლებათა კატეგორია, რომლის განხორციელების ეფექტურობა აჭარაში უფრო მეტი იქნება, ვიდრე ცენტრალური ხელისუფლების მიერ. Აი რო ავიღოთ თუნდაც ნებისმიერი სოფელი, აი მაღალმთიან აჭარაში, ხულოში ნებისმიერი უკიდურესი სოფელი, იქ დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი ვინ უნდა იყოს, როგორ მოხდეს მისი დანიშნვა, მე ვფიქრობ აჭარაში უფრო მარტივად გადაწყდება ეს საკითხი და ეფექტურად, ვიდრე ცენტრალურ ხელისუფლებაში. თუნდაც ვადებიც მიუთითებდა ამას, აქამდე ჩვენ სტატისტიკა რომ ავიღოთ, საშუალოდ დირექტორის მოვალეობის შემსრულების დანიშნვა სჭირდებოდა 3 თვე, 4 თვე, ნუ ცენტრალური ხელისუფლება როცა მარტო. რა თქმა უნდა, პროცესი ჭიანურდება. Ამ დროს სკოლაში არის პირი, ჩემ ასრულებს მოვალეობას დირექტორის ის პირი, რომლის განთავისუფლების უფლება თქვა სამინისტროს არ გააჩნია, იმიტომ ის არის ყოფილი დირექტორის მიერ ესე თქვა ხელდასმული პიროვნება. Და ზუსტად ეს ყველაფერი ყოველდღიური მენეჯმენტი პროცესში ცირო არ შეფერხებული, ყა ეგ საკითხი უნებრივია დღას დღის წესრიგში შემიძლია გითხრათ დაახლოებით 7-8 წელია და არაერთ გზის მცდელობა იყო ამ საკითხის წამოღების აჭარაში, თუმცა აქამდე სამწუხაროდ ვერ ხორციელდება. თუმცა წამოვიღებთ, მე ამაში დარწმუნებული ვარ, რომ მესამე მოსმენით პარლამენტი ამას მიიღებს. გასაგებია და აჭარას მიენიჭება უფლება დანიშნოს და გაათავისუფლოს სკოლის დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი. კიდევ რას გულისხმობს ეს გაზრდილი უფლებამოსილება? Პირველი, აჭარის განათლების სამინისტროს ყავს მისი ტერიტორიული ორგანოები. Ამით მე ვფიქრობ, გაიზრდება ამ ორგანოების კარგი გაგებით გავლენა ამ სკოლებში საჯარო სასწავლო პროცესის, ესე ვთქვათ, მონიტორინგზე. Პირველ რიგში ეს ძალიან დადებითად აისახება ის მოსწავლეებზე. შემდეგ ჩვენ ამასთან ერთად უკვე მომავალში სხვა საკანონმდებლო პაკეტის ცვლილებების განხორციელებასაც გეგმავთ, მაქსიმალურად ვეცდებით, რომ აჭარის სამინისტროს ყველა ის უფლებამოსილება, რომელიც შეიძლება ავტონომიაში უკეთესად შეასრულოს ჩვენმა სამინისტრომ, ვიდრე ცენტრალურ დონეზე, ყველა ის უფლებამოსილება წამოვიღო ამ კანონ პროექტის დროს. ძალიან კარგად იმუშავა. ანუ ჯერჯერობით ეს არ არის განსაცვლელი, სხვა რა. სხვა აი პროცესი შეხლა შევხედავთ, რისი წამოღების საშუალება ის იქნება საჭიროება, ყველაფერს ვეცდებით, რომ მისი დელეგირება მოხდეს. ძალიან კარგად იმუშავა აქ ჩვენმა სამინისტრომ ამ კანონ პროექტის მომზადების დროს, ქალბატონმა ინგამ. უშუალოდ თვითონ იყო ჩართული ცენტრალურ სამინისტროსთან მოლაპარაკებებში, რა თქმა უნდა, ჩვენც ვიყავით და მერთობლივმა მუშაობამ შემიძლია გითხრათ, ბოლო 7 წლის განმავლობაში პირველად აჭარის ავტონომიას გაუზარდა უფლებები. აი ეს ესეც საკანონმდებლო დონეზე. ბატონო ლადო, თქვენ ამბობთ, რომ სკოლის დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი უნდა დანიშნოს აჭარის განათლების სამინისტრომ. Და წეღანაც ახსენეთ, რომ პროცესი იწელებოდა დროში. აი, რამდენი შემთხვევა შეგიძლიათ გამოყოთ, ან როცა სკოლა დაზარალდა და იყო ესეთი შემთხვევა, რომ სკოლა დაზარალდა ამ დროში გაწელილი? Ну, შეგვიძლია გითხრათ, მე რაც მახსოვს ბოლო 4 წლის განმავლობაში, ხა ზუსტ სტატისტიკას ვერ გეტყვით, თუმცა 30, 35, 40 დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი შეიძლება მეტიც იყო დანიშნული ამ პერიოდში. ბუნებრივია, ვამბობ, რომ ეს იწელებოდა დროში. როდესაც იწელება, ბუნებრივია ამ შემთხვევაში, ხა დაზარალდა, არ ვიცი, რამდენად დაზარალდა, თუმცა სკოლაში სასწავლო პროცესი უფრო ეფექტურად შესაძლებელია ვერ განხორციელებულიყო, რადგან არ იყო იქ დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი. იყო
ჩვეულებრივი პირი შეიძლება ეს იყოს პირობითად ვამბობ ეხლა ფიზკულტურის მასწავლებელი თქვა ასრულებდეს დირექტორის მოვალეობას ოდესაც გადადგა დირექტორი და სანამ დაინიშნება ახალი მოვალეობის შემსრულებელი დაი ბოლო შემთხვევა რომ გავახსენოთ პირველი საჯარო სკოლის ამბავი ხალბატონი მედია გვენეტაძის შემთხვევა აი ამ შემთხვევაში კანონი ძალაში შესული რომ ყოფილიყო აჭარის განათლების სამინისტრო დაუყოვნებლივ გაათავისუფლებდა მას თუ რა შეცვლიდა ეს გეტყვით ხალბატონი მედიას შემთხვევა იყო სხვა ხალბატონი მედია არ იყო დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი, ის იყო ასე ვთქვათ დირექტორი არჩეული და ამ შემთხვევაში გამოხდებოდა ამ შემთხვევაში. არა, ამ შემთხვევაში მოხდებოდა ის, როცა გათავისუფლდა ხალბატონი მედია, ვთქვათ შეიძლება მეორე მესამე დღეს უკვე აჭარის მინის დაინიშნა დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი უკვე პირველ რიგში. რა ინფორმაცია გაქვთ ახლა ყავს პირველ საჯარო სკოლას დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი? მე როგორც ვიცი ახლა მიმდინარეობს ეს პროცესი და ძალიან მალე დასრულდება. ზუსტად ამას ვამბობ. აი ეს კანონი რო ახლა ძალაში შესულიყო, ჩვენ ამას გავაკეთებდით მეორე დღეს და ამ ეტაპზე მე ხა ზუსტი ინფორმაცია ბოლო არ მაქვს, იმიტომ ბოლო ერთი კვირა პარლამენტში ვიყავი, აქ არ ყოფილვარ და როცა თბილისი ამას ნიშნავს ცენტრალური ხელისუფლების ბუნებრივია დროში იწელება, იმიტომ იქ ძალიან ბევრი ადამიანთან ხდება ამ პროცედურის შეთანხმება, გავლა, ხელმოწერა, ვიზირება და ეს ყველაფერი არის დროსთან დაკავშირებული. მე ვფიქრობ, ყველა ის უფლებამოსილება, რისი განხორციელებაც აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკაში იქნება უკეთესი, უნდა მოხდეს ამის დელეგირება ცენტრალური ხელისუფლების მიმართ, მიერ ჩვენზე. ჩვენგან უნდა იყოს პირველ რიგში ამის მოთხოვნა. ბოლო წლების განმავლობაში შეიძლება ითქვას, მოთხოვნაც არ იყო ჩვენგან და ბუნებრივია, თუ მოთხოვნა არ იყო, მისით არ წამოვიდოდა ეს უფლებამოსილებები. ბატონო ლადო, აი ხომ არაპირებთ იმ მიმართულებით მუშაობას, რომ დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი კი არა, თავად დირექტორის დანიშნვაც რომ განათლების აჭარის განათლების სამინისტრომ შეძლოს. კი ბატონო, აი მანდ მოგახსენებთ, რომ მე ვფიქრობ, აქ არ არის ესეთი საჭიროება, იმიტომ დირექტორის არჩევის პროცედურა არის ესეთი. სამეურვეო საბჭო ირჩევს დირექტორს და შემდეგ უკვე ის ფორმალურად წარედგინება, ასე ვთქვათ, საქართველოს განათლების და მეცნიერების მინისტრს. და იქ ფორმალურად ხდება მისი დანიშვნა, იმიტომ მისი ამ პოზიციაზე გამწესება გადაწყვეტილია მაინც სამეურვეო, დიახ, აი მაინც სამეურვეო საბჭო აქვს თავარი მოთამაშე და ვფიქრობ, ეს იმდენად ფორმალური პროცესია, უკვე სამეურვეო საბჭოს მიერ არჩეული პირის დირექტორად დანიშვნა, ამის წამოღება აჭარაში დიდ არაფერს არ შეცვლის და ვფიქრობ, ეს უნდა კონდეს მაინც ცენტრალურ სამინისტროს. ამით არაფერი არ გაუმჯობესდება ობესტება დროში. კი ბატონო. და კანონი როდის შევა ძალაში? აი ორი მოსმენა უკვე დასრულდა. მესამე როდის გაიმართება? იქნება თუ არა ეს ახალი სასამართლო? დიახ, იყო შესაძლებლობა, აი გასულ კვირას იყო პარლამენტში, მომხდარიყო უკვე ეს მესამე მოსმენით გავლა, უბრალოდ წინა დღეს კენჭისყრები ვერ მოესწრო, ი გარკვეული პროცედურული ხარვეზი დაფიქსირდა, რამოდენი პარლამენტის წევრი არისო დარბაზში და გადაიდო მეორე დღეს კენჭისყრები. აი მეორე დღეს, როდესაც გადაიდო, ზუსტად იმ დღეს უნდა ყოფილიყო მესამე მოსმენა, თუმცა პარლამენტის რეგლამენტში არის მუხლი, რომ ერთი და იგივე დღეს არ შეიძლება რამოდენი მოსმენა ჩატარდეს კანონის და ამის გამო ვერ შევიდა ერთი კვირის უკან ეს კანონი ძალაში, ყოველ ტექნიკური მიზეზის გამო. მე ვფიქრობ, ეს შეიძლება მოხდეს ეხლა თუ რაიმე რიგარეშეს ხდომა დაინიშნება პარლამენტში. ჩვენი კოლეგები ხალბატონი მარიამ ჯაში ძალიან ასე ვთქვათ ამ პროექტს მხარს უჭერს და ის მოწადინებულია, რაც შეიძლება მალე იყოს ჩვენი კოლეგა განათლების კომიტეტი. ვფიქრობ, რომ შესაძლებელია ეს რიგარეშეს ხდომაზეც გავიდეს და მე მზათავარ ნებისმიერ დოსისებ წავიდე პარლამენტში და მოხსენება გავაკეთო მესამე მოსმენით, თუ არ და ეს იქნება სექტემბრის მესამე სამშაბათს იხსნება, თუ არ ვწდები საგანსაშემოდგომო და შემოდგომაზე იქნება. ბატონო ლადო, 2013 წელს აჭარის უმაღლესი საბჭოს განათლების, კულტურის და სპორტის კომისიის თავმჯდომარეს ბატონ გიამასალკეს ჰქონდა მსგავსი ინიციატივა რეგიონული განათლების სამინისტროს დელეგირების შესახებ. ხომ არ არის ეს კანონპროექტი თქვენი წინამორბედის გაგრძელება? მე შემიძლია გითხრათ, ეს ინიციატივა აგრეთვე ჰქონდათ ნაციონალური მოძრაობის დროსაც. მე ვამბობ, რომ ბოლო ორი მოწვევის უმაღლესი საბჭო ყოველთვის ცდილობდა ამ კანონპროექტის გატანა საქართველოს პარლამენტში, თუმცა ვერ მოხერხდა. ნუ ცდილობდა როგორც ნაციონალური, ზოგადად ცენტრალური ხელისუფლება იყო წინააღმდეგი, რომ ამ უფლებამოსილების დელეგირება წამოსულიყო აჭარაში.
მე ვამბობ იმას, რომ აჭარის განათლების სამინისტროს ერთად ჩვენ ძალიან მნიშვნელოვან ასე ვთქვათ შედეგს მივახციეთ, რომ ცენტრალურ ხელისუფლებასთან მოლაპარაკების შედეგად, ასე ვთქვათ, მიიღწა პოზიცია, რომ ამათმა მოგცენ ამაზე თანხმობა. ამას წინ უძღოდა დაახლოებით 6 თვიანი მოლაპარაკებები ძალიან ინტენსიური და ეს არის ჩვენი ერთობლივი ასე ვთქვათ, კარგი მუშაობის შედეგი ქალბატონ ინგა შამილიშვილთან ერთად. Да, канун проект, როდესაც განიხილავდით უმაღლეს საბჭოში, აი ყოველთვის იწვევდა ცხარე კამაც. Თუნდაც იგივე ნაციონალური მოძრაობა აპროტესტებდა, ელგუჯა ბაგრატიონი ამბობდა, რომ კანონ პროექტი არ არის სათანადოდ მომზადებული და ჯერ კიდევ მაშინ კომისიებში ჩაშვებას, უკან ჩაშვებას და განხილვას ითხოვდა. Აი რაზე ვერ თანხმდებოდით მაშინ? Ну, зогадат, ძალიან სამწუხარო ფაქტია ეს, რაც მაშინ ნაციონალურ მოძრაობამ გააკეთა. ხედავდნენ, რომ ეს კანონ პროექტი პარლამენტში გავიდოდა. ეს იყო უმაღლეს საბჭოს პირველი საკანონმდებლო ინიციატივა და ძალიან დადებითად მიდიოდა და მათ, ასე ვთქვათ, შეეცადნენ ამისთვის ხელი შეეშალათ. ეს იყო უსუსური მცდელობა და ცოტა მაღალი პოლიტიკური კლასი რო ქონოდათ, ისინი ამას მხარს დაუჭერდნენ, იმიტომ რომ პარლამენტში ამ კანონ პროექტს, როგორც საკომიტეტო მოსმენაზე, ისევე პლენარულ სხდომაზე ოპოზიციამ და ჭირა ამას მხარი და არც ერთი წინააღმდეგი არ ყოლია. ანუ შენიშნა არ ყოფილა პარლამენტში. Არა, საერთოდ ოპოზიცია, საერთოდ აი რა კანონ პროექტით ჩვენ წარვადგინეთ, არც წერტილი შეცვლილა, არც მძიმე, აი ეს გავიდა მესამე მოსმენაზე. პირველ მოსმენაზე 99-მა დეპუტატმა მოგცა მხარი, არც ერთი წინააღმდეგი, მეორე მოსმენაზე მე მგონი 90-მა დეპუტატმა და ოპოზიციამ ამას მხარი ერთხმა დაუჭირა და ეს გააცხადეს კიდე. აი ეს არის პოლიტიკური კლასის პრობლემა. რეგიონში სამწუხარო ჩვენმა კოლეგებმა ვერ მიხვდნენ, რომ ამას მხარი უნდა დაეჭერა და ცენტრალურ პარლამენტში მათმა კოლეგებმა როგორც ნაციონალური მოძრაობიდან ასევე ევროპული საქართველოდან აი სერგო რატიანი ძალიან აქტიურად გვიჭერდა მხარს იმათმა დაუჭირეს იმიტომ რომ მათი პოლიტიკური კლასი გაცილებით მაღალია ვიდრე მათი კოლეგების აჭარის უმაღლეს საბჭოში ნაციონალური მოძრაობა. ბატონო ლადო თქვენ თვითონაც ახსენეთ რომ აი იგივე ნაციონალებს ჰქონდათ ეს კანონ პროექტი ინიციატივა თავის დროზე და იგივე ელგუჯა ბაგრატიონი ამბობს რომ დაკოპირებული არის ეს ინიციატივა მათგან მათი ინიციატივა. აი რატომ შეიქმნა ეს უხერხულობა და ამასთან კავშირებით განმარტებები რომ ნაციონალურ მოძრაობას ჰქონდა ბევრი რამ იქ ჩაწერილი, აი მაგათ ძალიან ბევრი რაღაცის წამოღება უნდა და რაც მე ვფიქრობ, იქ რაც ეწერა არის ყოველთვის გამართლებული. ეხლა მართალი გითხრათ, მე 4 წელი იმ სამინისტროში ვმუშავე, მინისტრის მოადგილე ვიყავი და მე მგონი არ საჭიროებ მაგათი კანონ პროექტების დაკოპირებას, იმიტომ კომპეტენციაც მეტი მაქვს ცოტა მაგაზე იმ სფეროში და კანონ პროექტის წერაც ცოტა უკეთესად შემიძლია ვიდრე მაგათ. მე მაგათ დაწერილი კანონ პროექტი ჯერ ნორმალური არ მინახავს მართალი გითხრათ. ეს იყო პოლიტიკური ანტურაჟი უბრალოდ სამწუხაროდ არ უნდოდათ აჭარის უფლებამოსილების ზრდა პროექტი, რომელიც ეს იყო ავტონომიას ემატებოდა უფლებამოსილება, ამაში მიეღოთ მონაწილეობა და ცდილობდნენ რაღაცა უსუსური მიზეზებით ხელი შეშლას. თუმცა ვამბობ, პარლამენტში მათი კოლეგები არიან გაცილებით კვალიფიციურები და იმათმა ჩვენ მხარი დაგვიჭირეს ამათგან განსხვავებით და ეს ნიშნავს იმას, ესენი რომ ამბობენ, რომ ავტონომიის უფლებების ზრდა უნდათ, არაფერი არ უნდათ, რომ დომოდათ, მაშინ ამაზე მხარს დაგვიჭერდნენ ისინი და ეს არის მადლობა ბატონო ლადო, წარმატებებს გისურვებთ. მე კი შეგახსენებთ, რომ ეს იყო აჭარის უმაღლესი საბჭოს განათლების, კულტურის, სპორტისა და ტურიზმის კომისიის თავმჯდომარე ვლადიმერ მგალობლიშვილი.